მოგესალმე, ვითხოვავთ, ეს არის პატარა კოშმარების მეორე ნაწილის მე7 ეპიზოდი უკვე ჩემს არსზე და დღევანდელ ვიდეოში ვაგრძელებთ მოკლედ აი ამ მოხუცი ქალის სახლიდან ვიდეოს. და წინა ეპიზოდში სწორედ აქ გავიჭედესავით, მაგრამ ხა მივხვდი რაც უნდა გავაკეთო, აი ხო ელექტროობა არის აქ აყვანი, ნახეთ. და ისევა გადავხტები თურმე და ეს ქალი დაიბრიდება რა. დენი დაარტყავს და მოვიშორებთ. აი, გაუთიშოთ აბა ამას ეს ტელევიზორი და მოდი აბა თუ მაგარი ხარ. ეგ არის რა. ძალიან მარტივად მოვიშორე, ეხა ეს კამი წავიღოთ. ეს ტელევიზორი როგაფუჭდა ეხა რაღაც. ეგონა რომ მეთქი სადღაც ტელეპორტი გავაფუჭეთქა, მაგრამ არა. კარი უნდა გავაღო აქ უბრალოდ და ეგ არის რა. აი ესე, ისო. წავედით აბა. ვაიმე ბიჭო. მოვიდე ხეიმე ნაკისერი. აქ რა ხდება, ძმაო, ნახეთ. ყველა მისტერებული ერთ ტელევიზორს, ისე რომ გაუთიშო ეხა. მთელი არმია გამომედევნება, რა გაუთიშო, რის გაუთიშო. მთელი ქალაქი გაგიშებულია, იმენა შეყვარებულია, რასაც ვია ტელევიზორებზე. მე რას ვაკეთებ ეხა აბა? აა, ქვემოთ თავიდან ბოლომდე ის არის, რა ქვია. ელექტროობა, მაგრამ აი ტელევიზორი არის იქ, ნახეთ. ჩაიფუფკა ჩემი პერსონაჟი. აი. წავედით აბა. აქ ჩამრთველები ხო? აა, აქ რაღაც უნდა გავთიშო, მე მგონი. არა, როგორ აბა? არც თუ ისე, რავი, მარტივი ტური ეს არ ჩანს და. როგორ გავაკეთო აბა ეს ყველაფერი? იქ უნდა გადავხტე როგორმე? თუ არა. რა უნდა ვქნა ისე, ვაფშე ვერ გავიგე აქ უკვე. ა შეიძლება ზემოთ უნდა ავიდე? არა, არც ზემოთ არ უნდა ავიდე. კაი, აი მეორე მხარესა ჩემოვიდეთ ეხა. ა ეს ეტლი გვეხმარება რაღაცაში მე მგონი. წავიღოთ, გავიტანოთ აბა აქედან. და საით ჩავაგორო ეხა. მე მგონი აქ ქვემოთ. მიდი აბა. აუ, არა ბიჭო, აქ არ უნდა გამეგორებინა. თუ კი? ა მგონი კი. ეგ არის რა. ვაიმე, კინაღამ დავიბრიდე ეხა. ერთ სამი აქ წალი აღარაა და. აქ რა ხდება? ვა. აქ რა ხდება? მე მისაღება შეიძლება? აუ, რამდენი სათამაშო და რაღაცა აქ. კარგი, ისიც გადავაგდეთ, მარა. ეს სკამი ხო არ უნდა გამოწიო აბა? არა. სკამთან არაფერი არ მესაქმება. ეხა მე და აქაც არაფერი არ მესაქმება. ანუ გავედით. ხა ზემოთასვლა არ გინდა? იქ როგორ ავიდე ეხა? ხა იქ, აი იქიდან არის რაღაცა გამოსასვლელი, ნახეთ. გავიგე ხო, ვсё, ეხა მივხვდი უკვე. არადაზე უნდა გადავიდე. აი ესე. აქ უნდა გადავხდეთ. всё. ეხა ჩაირთვება ისევ. არ ჩაირთო რა. დამაცადე ეხა პროსტა აქამდე გადავიდე და მე რაც გინდაცო ისკენი. არა, აქ ავხდები? აქ ვერ ავხდები. აი ეს ეტლი უნდა შემოვიყვანო. ეხა 2 საათი ამას უნდა ვეჩალიჩო კიდე. კაი, წავედით აბა ეტლო. მაგარი საწვალებელი ტური კი გახთა იმენა ეს. მაგრამ ვერ მიყვავს. ნახეთ. ძალ არ ყოფნის იმენა. წამოიყვანე რა. აჰა, всё, გაეშვა.
მოდი აქ ერთი წამი. აი ესე. მაგრად ვაწვალები მე ამბიციას არა. რა გავაკეთოთ აბა? მე მგონი ის გოგონა უნდა გადავარჩინოთ რა, რომელიც წინ ეპიზოდში დაგვეკარგა. ანუ სხვანაირად არ ამგონია ხა რო იყოს. მაგრამ ამ მეტელზე ავხდები კი? ვიცი ერთი წამი ხა. კი, კი, ამაზე შეიძლება ასვლა. აუ, ბიჭო, ეხა თავიდან უნდა ჩავთვა, ისევ შუქი? ხო არ გადაავთ ჩვენ. აუ, რა საწვალებელი ყოფილა ეს. გასასვლელი. გაიწავედით ეხა თავიდან. აქამდე ამოვედი. გავააქტიუროთ ეხა ყველაფერი და დავეშვათ. ცოტა ფრთხილად ჯიგარო მონო. აი ესე ხო მაინც გავედი. დავა, სადა ვარ თაბა? არა, აქ ცუდად მიდივარ ახლა. აი აქ უნდა გავსულიყავ. ოპა, აქ რამდენი არიან ახლა, კიდე ნახეთ. ანუ ესენი უნდა გამოვიყვანო აქიდან. არა, შემდეგ რავშობით. აჰა, იქ უნდა გადავიდე ტელეპორტით. ბაზარი არ არის. კაი, ამათი ტელევიზორი გავთიშოთ და იქ რამდენი არიან ნახეთ. ყველას ტელევიზორი რა უნდა თან. მოდით აბა, ამას უყურეთ ეხა. მედია მე არ დამიჭერე, ხო? არა. ეგ არის, ვсё. აუ, ისინი შემოდიან. შემოვიდნენ და ეს გაფიჭდება ეხა, ხო? კი. ეს ტელევიზორი გავტეხე. მაგარი გამეხება, ეხა მე ამის გამო. ვაიმე, რამდენი არ და ბიჭო. შემი. ტელევიზორს უყურეთ რა, თავი დამანებით. აი ის მიაშტერდა ტელევიზორს, მაგრამ რა დგინდა, მაინც შემსკენ მოდია. ბიჭო. აი ნიგადი რა. ოღონდ შეო გამოვედი. აი ის ცოტა დაძაბული ადგილი გამოვიარეთ. შემდეგ რას ვაკეთებთ აბა? არა, ისე ამ ტელევიზორებმაც გაასწორა რა. ძალიან მაგარი ტურები არის მაგრამ დამთამაში. აქ რავშებით. აი ის გოგო არის ახეთ? რომელიც წინა ეპიზოდში მოკვდა ცაივა სლენდერმენმა. გამო რა? ნახეთ, კიდე დაიჭირა. კიდე შიგნით შეიყვანა. აუ, ეს კიდე გადმოვა ეხა აქედან? კიდე გამოვიდა, ბიჭო. ვაი, მე აქედან გაქცევა არ გინდა, ვერ მოვასრებ, ძმაო. ვერ მოვასრებ. არა, ვერ მოვასრებ. აუ, კაი რა. აი ორჯერ დავარტყი შეცდომით. კაი, ხა ვიცი, საითაც უნდა გავიქცე. ჯერ ის გოგო გადმოვიყვანოთ ნახევრად. და იგრევე კარებისკენ გავა. ხაურა. რამისიები გაიჭიდა ბიჭო აქ თანდათან ნახეთ და ფინალისკენ ჯერ კიდე არა ვარ გასული თან. დავაი ნაჯახი მოიტა ეგრევე. ეს ერთი. ეს მეორე. ეს მესამე, всё. გავედი. გავედი, ბრად, გავედი, ვაიმე ამან აქ გამიშვას მეტი არ მინდა პროსტა. გამიშვა. მაგაც გამიშვა, კაი, ავედით აბა მაღლა. არა, არ გამიშვეს, ეხა ეს ყველგან გამომედევნება. ჩემ ზემოთ არის, ხო? კი. აკეთს გამოვა? კაი, დაველოდოთ. შეამოწმოს აბა აქაურობა. არა მოწმეებს.
აი აჰა გავიგე. კი, აი აგერა ნახეთ. რამ სიმაღლეა ბიჭო. ვაი, დამიჭირა ჩემი. აჰ. აი ხელთავიდან გავიაროთ. ანუ ეს ტური რა, ეს მონაკვეთი აქ თავიდან ბოლომდე იქნება ეხა ამ სლენდერმენისგან გაქცევის. არსო ისე მარტივი არ იქნება თან. აი ველოდებით. წავიდა? კი. აი ხო წავიდა. არა, აქ რა თქმა უნდა იქნება ეხა. ისაღაცა იქნება ეხა უეჭველი. აა, ეს კამი უნდა წავიღო იქ. ბიჭო, საჩე მომიდა. დავაგვიანე. დავაგვიანე, ეს კამი სიქამდე გატანა, დავაგვიანე. აა, კადრი რომ ნელდება, თან ნახეთ რა. აი, მე ვერ მოვასწრებ. არა, მოვასწარე. აჰა, всё. აი, აქამდე გამოვიდით. ანუ ის მუსიკები რა დაძაბული მელოდია არ წდება და როგორც ჩანს, აქაც უნდა გავექცე ახლა, აქაც შემოვა. აჰა, ხო, აი, აქაც შემოვიდა. დავაი ხა აქ გავედით. აი ესე. ეს ტელეპორტებს აკეთებს, ხო? კი. არა, ტელეპორტებს კი არ აკეთებს, მე მგონი ხტება ესეც და ყველგან ვერ დამეცევა თუ ესე გავიწებებ. არა, ბიჭო, ტელეპორტი გააკეთა. იქ გამოიარა ჩვეულებრივად რა. აქაც თუ გადმოვიდა, ეხა ჩვეულებრივად და რა ვიცი. კი, აქაც გადმოვიდა. აუ, არა, всё, დამიჭირა ხა. არა და რა კარგად მიდიოდი და ვაგძლებთ. აი ესე. აი ეგრე რა. ვაუ, კიდე გავიჭედე ბიჭო. დავასწარი? ამ სიმაღლე, აი რა. ვაგონებზე დიდი არის, დიდი მგონი. აი, როგორ ჩანს გავეკეცი. მარა ეს ძალიან სწრაფად მიდის. რაღაცაზე მოეკიდა ეხა ხელი და გადარჩებოდა. არა, მაინც ჯანზი არის, всё. აქედან როგორცაც ახლა ახალი ეტაპი დაიწყება, მაგრამ აქ კიდე უფრო მეტად გართულდება ყველაფერი. მოიმტრია იმედა წელი და ყველაფერი, ხო? აი, მოსა უნდა მივიდე? აჰა. ეხა რა? აა, უნდა გავყვე, როგორცაც გზას მიჩვენებს. უნდა გავიდე ეხა იქ პირდაპირ. ოკეი. კიდე გაიგზას მაინც რომ მიჩვენებს ახლა აქ. მაგრამ ის რომ დაშავებული არის, როგორ ვირბენ ახლა? არა, ვერ დავრბივარ მეცექში. კი, ვაჭერ ახლა. სირბილს, მაგრამ არა, არ შევა. აი, წავედით აბა ნელ-ნელა. ფინალისკენ ხო არ გავდივარ ახლა მის შემთხვევით. ისედა ძალიან ბევრი ტური გავიარე უბედა. აი, მე ვერავედი ბიჭო. ცა შენელ დაივენა.
ну თავიდან რომ დაიწყე თამაში უბრალოდ ამ ქვეყნიდან თუ ქალაქიდან თუ რაც არის უბრალოდ უნდა გავქცეულიყავი მე მგონი მაგრამ ეხა ახალი მისია დავემატა რომ ეს გოგონაც უნდა გადავარჩინოთ ოპა სად გამოვედი ნახეთ ყველაფერი ცოცხალია მინდან ქალაქში ნახეთ აჟი ეს განათებებიც კი მიყურებენ და იქ უნდა ავიდე, იმ კოშკზე უნდა ავიდე და იქ დაიხურება უკვე თამაში მე მგონი, ხო? აი ნახე, ყველაფერი მიყურებს ვაფშე. ვა, აქ რა ხდება, ბა? აი, ეს თავზე მოისა, ნახეთ. ეს ამ მიღვის გარეშე არ მყავს ნახე. ტელეპორტაცია, ეს რაღაც ემართება, ნახეთ. ვა. რაღაც ძალა მაქვს, ბიჭო, რომელიცაც. თელი ქალაქი შევაზანზარე. გადი რა. ა მე უნდა ვიმოძრაო როგორმე? არ დამიჭირო რა. აი ესე. ეს მეორე ცდელობა და მე მგონი მესამეზე უკვე დავამარცხებთ. სლენდერმენს. აი დაიბრიდე ხა. ანუ რომელ ხარეზეც ეს გადავა, იქით უნდა გადავიდე მეც როგორ ჩანს. ოკუდი რა. იდე არ მოგდა ჩემი. სახეს გავაძრობი მინდა მას. კრება. ეი, მოუდა. სლენდერა დავამართე, всё. აღარ არსებობს. ები ინგრევა მე ა მე ვამოძრავ ნახეთ მე როგორ უნდა გავაკეთო ა ვერ მიხდი ხარ გავაკეთო აჰა ისე უნდა გავაკეთო, უნდა გავაღო აკავრობა, უნდა გავხსნა თუ. ო, აი, აი, გაიხსნა. აი, წინ გადავედი ეგრევე. რაღაცა ახალი კარიბჭე გაიღო ჩვენთვის. წავიდით აბა. აი ხა მოვიდა, ხოძია უკვე. აღარ წელი არ ადგილა და არაფერი. აი, რა უნდა გავაკეთოთ აქ ნახსობა? აი, ის დერეფანი არის რა. ტელევიზორებში რომელიც იყო. გონი ფინალში ვართ. არ ვიცი. გონი ფინალში ვართ. კი ბატონო, აი ზუსტად ის დერეფანი არის დაჟე. თავისით გაიღო კარი. ყველა ის გადაცებული ადამიანი აქ იქნება ეხა, რომელიც ქალაქში იყო. ეს არის თავარი კარი, როგორცაც აქ. გონი ეგარი და იქ უნდა შევიდე, მაგრამ რატომღაც იქ არ შემიშვეს. უნდა შევდივართ აქ. ან დროის აღქმა არის აქ რაღაცნაირად დარღვეული? ფიზიკის კანონების დარღვეული არის ამ სამყაროში? მე კიდე გონი წრეზე დავდივარ. კი.
მე დავდივარ ხა წრეზე და იდე ერთხელ გამოვედი იგივე ადგილას. იდე რამდენჯერ უნდა გამოვედი აბა? კიდევ იგივე ადგილას, აი რა. ვა, როგორ მოვიქცე ხა კაცო? ანუ ბევრჯერ უნდა გავიარო ეს ადგილი? ვერ დავამოღამე. მოდი ამ კარში აღარ შევალ. გამაზიავალ. ნახაც არაფერი. ამ კარს ვერ ვაღებ. ვა, აი აქ უკვე მუსიკის ხმა არის, მაგრამ. ო, აქ უკვე დავლოგილი გასასვლელი. კაი, როგორ მოვიქცე აბა? კიდე აქ შევიდე. აჰა, კაი, ჯანდაბა შევალ, მაგრამ ბიჭო, რაღაცა ნივთი მაინც რო იყოს შევაგდებდი. აი, რაღაცა არის აქ, მეგონი? არ ვიცი, რაღაც ნივთი მინდა რა, რომ იქ შევაგდო, მაგრამ არაფერი არა აქ. ვაფშე არაფერი არა. აი, კი მაგდებს რა. ვერ დავამუღამე. მინდოდი რაღაცას მივხვდი, ხა? აი, წეხან ამ კარტა რო ვიდექი რაღაც. ჩემი ნაწილაკები შედიოდა ამ კარში, მაგრამ ეხლა ნახეთ. აი, ხა აქ იჩედის. აჰა. ისევ აქით უნდა გავიდე? ეგრე რა. სლივს კაცო. აქ რა ხდებაბა? აუ, იგივე კარში შემოვედი? ეხა საით. აქ არა. ეხლა უნდა გავიდე. ისევ აქ. ანუ საითაც ისმის მოკლედის რაღაც მუსიკა იქ უნდა შევიდე იმ კარში მეც. ო, აი ხა აქ უნდა შევიდე უკვე. ეხა საითაბა, ეხლა აქით. ოპა, აი ვსო, გამოვედი. აი, მე მგონი დავამუღამე, არც ის არ რთული. ანუ ეს მელოდია საითაც არის, იქ უნდა შევიდე მეც. აქ არ არის. აი, აქ არის. ეგრე რა. ხა საით? ეს რა დაიგედა? ეს კარი უნდა გავალოთ. აჰა. აი, უკვე ტელეპორტაცია გავაფუჭე. მოკლედ აი იქიდან დაგენშიდობებით უკვე მეგობრებო, რადგანაც აი ამ კარს რო გავივლი, ამ კარებს უფრო სწორად, რაღაც ასე მგონია რომ საფინალო ტურში ვარ, ისე და ცხო და აი დასასრულისკენ გადავალ რა ამ კარებს როცა გავივლი. ხო და ამიტომ ეგ ყველაფერი მინდა რომ შემდეგ ეპიზოდში გაჩვენოთ, რადგანაც არ ვიცი ხა რამდენხანს გაგრძელდება კიდე ეს რაღაც ტელეპორტაციები და არ მინდა რომ ძალიან ძე გამეწელოს ამ ვიდეოც. ამიტომ დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს, დალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, რომ რაც შეიძლება მალე დაიდოს ეს საფინალო ვიდეოც, გამოიწეროთ ჩემი არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი, გააქტიურეთ ზარზლაგები და დატოვეთ თქვენი აზრი ამ ვიდეოს კომენტარებში. მე კი შეგხვდებით მომდენო დღეს დიდი ალბათობით უკვე საფინალო ვიდეოთი. ნახვამდის.